ჯადოსნური ზღაპრის პრემიერით დაიწყო 2016 წელი გრიბოედოვის თეატრმა პეტრე ერშოვის ცნობილი ზღაპრის მიხედვით დადგმული მიუზიკლის პირველი ჩვენება დღეს გაიმართა. კუზიანი კვიცის ნახვა რუსულ დრამატულ თეატრში 10 იანვრის ჩათვლით. დღეში ორჯერ იქნება შესაძლებელი სპექტაკლის ლეიტმოტივი მარადიული ღირებულებები: სიყვარული, მეგობრობა, სამართლიანობა, იმედი და ერთგულება. უკრაინიდან საქართველოში საცხოვრებლად ზაფხულში გადმოვედით და მას შემდეგ ოჯახით ძალიან ხშირად ვստუმრობთ გრიბოედოვის თეატრს. სპექტაკლი მოგვეწონა. პერსონაჟები ძალიან გვანან მიუზიკლის გმირებს. კი ბატონო, პრემიერა გვქონდა ხალხს ძალიან მოეწონა, რაც მთავარია, ბავშვებმა იხალისეს და ჩვენ ის ეგ მთავარია. ყოველწლიური საახალწლო ტრადიცია, ჩვენ 2 იანვარს ყოველთვის გვაქვს პრემიერა, რაღაც ახალ ზღაპარს ვდგამთ ბავშვებისთვის. მე მინდა მივულოცო ყველას ახალი წელი, ყველა ბავშვს პირველ რიგში. რა ვიცი, სპექტაკლს რაც შეეხება, სპექტაკლი არის კარგი, სახალისო.